ქუთაისში ახალი პოლიტიკური ცენტრის გირჩის რეგიონალური ოფისი გაიხსნა. ქუთაისი პირველი ქალაქია, სადაც პოლიტიკურ ცენტრს რეგიონული ოფისი აქვს. რეგიონულ წარმომადგენლობას ახალგაზრული ცენტრის ყოფილი მენეჯერი თემურ ცამციშვილი უხელმძღვანელებს. ოფისის გახსნა სურაბ ჯაფარიძე, პავლე კუბლაშვილი და გოგა ხაჩიძე დაესწრნენ. ლიდერებმა მედიასა და საზოგადოებას ცენტრის ძირითადი მიმართულებები და სამომავლო გეგმები გააცნეს. შევაპირეთ იგების გახორციელებას, რომელიც თავიდანვე დავაანონსეთ, რაც გულისხმობს სპეციალური პლატფორმის შექმნას, რომელიც საშუალებას მისცემს ახალ ადამიანებს, რომ ჩაერთონ პოლიტიკაში და საკუთარი იდეების განხორციელების შესაძლებლობა მიეცათ. ეს არ იქნება სტანდარტული პარტია ქართული გაგებით, როგორც აქამდე ინახავს მოსახლეობას, ეს იქნება პლატფორმა, სადაც მოვლენ ახალი ადამიანები და შეიძლება საკუთარი თავის რეალიზაცია. ჩვენ გვინდა, რომ ჩავანაცვლოთ არსებული პოლიტიკური სპექტრი, რომელიც ხელში აქვს უბრალოდ ამოსულ მოსახლეობას და მოიყვანოთ ბევრი ახალი ნიჭერი ახალგაზრდა პოლიტიკაში. ზოგადად ახალი პოლიტიკური ცენტრი არა მარტო ქუთაისში, მთელ საქართველოში დანერგავს ახალ პოლიტიკურ სტანდარტებს. ჩვენ შევქმნით და ვიცხოვრებთ ისეთ აწყოში, რომელიც იქნება კარგი წარსული მომავალი თაობისთვის.